პირველი ჩვენი შოუს სტუმარი გახლავთ მოდელი. ულამაზესი ტელეწამყვანი და რა თქმა უნდა უმშვენიერესი ნანუკა გოგიჩაიშვილი. Questo cielo, Adam, Adam, შესაბამისი ლამაზი აპლოდისმენტები. როგორ ახარ გილოცავ დამდეგს? ძალიან დიდი მადლობა, მეც გილოცავთ. რომ ბედნიერებას ისედაც ხარ, მაგრამ კიდევ უფრო მეც. მადლობა მოწვევისთვის, ჩვენ ძალიან დიდი ხანი გიწვევდით, მაგრამ სიმართლეს დღეს ვიტყვით რატომ. მადლობა მოცვისთვის. ხო. პირიქით, მადლობა რომ მომიწვიეთ ესეთ მნიშვნელოვან დღეს, რაც როგორ ხარ დღეს, როგორ განწყობაზე ხარ? ძალიან კარგზე. როგორც ვანათებ ფერითა ხაზი გავუსვი, როგორ განწყობაზე ვარ, მაშინ ჩვენი ერთობლივი მეგობრული მილოცვა. შენ და ნიკოლოზი ერთად რომ ხართ? აა, შეუღლებას შეუღლებას მილოცავ. აბა რა, ეს ხომ სულ რაღაც ამ წლის ამბავია. მეორე აი ამბები ხდება ამ წელს, რო იცოდეთ რა. მეორე წელია უკვე ვიღებ ამ მოლოცვებს და ყოველ წელს ერთიანად მიხარია. მესამე წელსაც ჯერ არ ყოფილხარ ის, ეგრე უნდა მიღო. ჩვენთან რომ მოხვედი, აი ეს ამბავი. მე თან რა ვნახე? პირადად მოგილოცავ. თან რა ვნახე, იცი ადამიანებს რა მოუწიათ, ნახე ამ არაჩვეულებრივ წყვილს. იცი სად მოუწიათ? საქორწინო დაუვიწყარი, საქორწინო მოგზაურო. სად მოუწიათ? იცი ამ თაფლობისთვის გატარება? ო, ესე მარტივად არ თქვა. ცოტა იქ სადაც მთელს მსოფლიოს კარანტინში. ვაუ! ხო, აი ესე გაატარა. ესე ყველაზე თბილი კარანტინი ტოპ ხუთეულში პირველ ადგილზე. კი, სხვათა შორის ბევრი ხუმრობა იყო, რომ ამ კორონამ უამრავი ოჯახი დაშალა და ჩვენ შარშან შევუღლდით. მაგრამ შარშანაც ისეთი წელი იყო, ვერ ავღნიშნეთ, წელს გადმოვდეთ და კი იცით, გადადებული ამბავი როგორი არის ხოლმე და წელსაც რაღაც ისე ავღნიშნეთ, ორი ადამიანი ვიყავით, მამაო და მე და ნიკა, ანუ სამი ადამიანი მართლა, ანუ მეჯვარეებიც კი ვერ იყვნენ და ონლაინ იყვნენ მეჯვარეები. კი, აი მართლაც ესე იყო და მოგვიწია რაღაცა დიდი ოჯახური გამოცდა, იმიტომ რომ შევუღლდით და შევიკეტეთ. ჩაიკეტეთ მაშინ. კი, მართლა მე მიყვარს ყველაფერი ორიგინალური და ესე ძალიან მე მგონია რომ ეს საუკეთესო თაფლობის. კი, აბა რა. კი, ორივე არც ღრეობა, არც ერთი ამბავი. ტილად კარანტინში გაატარა და ზეიმი ქონდათ რომ სახლიდან გარეთ გამოსვლა მოუწევდათ ხოლმე ფოტოებს დებდა ნანუკა, ნუ ძალიან ბევრი ფოლოვერი ყავს სოციალურ ქსელებში და ადამიანები ილოცავდნენ რა კარგია რომ გარეთ გამოხვედით. რაღაცას მაგალითად მაღაზიაში ჩავედით, ბრავო, რა კარგია. არა, მართლა ესე იყო, ჩემ გამომწერებმაც იციან, რომ ვიღებდით ჩვენ გარეთ გასვლას, რომელიც იყო ნაგვის გარეთ გატანა, მაგალითად. და მართლაც, ანუ დღეს ამ ქურთუკით ვართ. და მე და ნიკა დღეს ამ ქურთუკით გავდივართ გარეთ და კარგია რომ ჩვენს ლიფტს აქვს სარკე და აღვნიშნავდით ხოლმე ისე. მიუხედავად იმისა, რომ ესეთი ძალიან მაგარი წელი გქონდათ, იმიტომ რომ გასაგებია ხო ქვეყანაზე რო ვიზრდ, თქვენ შენ პირადს ვგულისხმობ, გაბედნიერდი. ერთი არის რომ უბრალოდ რა ხდება აბა? დემოკრატებმა გაიმარჯვეს. აა, ეს ბაიდენი ნანუკა როგორც რაც იმას ნიშნავს, რომ ტრამპი უნდა წავიდეს. რატომაც ეს აღვნიშნე არის, იმიტომ რომ შენ გაკავშირებს პირდაპირი ნაცნობობა ტრამპთან ჩვენ კი ბევრი რამე ახლა გადავიკითხეთ, მაგრამ მაყურებელს ვკითხავ, როგორ გაიცანი საერთოდ ტრამპი and ნანუკა როგორც შესაბამისი ფოტომასალით გავამყაროთ ჩვენი ნათქვამი. You know, this is very beautiful. She's a very beautiful girl. Wow, I know it because, oh my God, Georgian, come on. Yeah. ძალიან მაგარი იყო, მაგრამ ეს კაცი ვერ მოვიშოვე. აღარ არის პრეზიდენტი, მაგრამ სულ ყველა კითხვა შეიძლება. არა, რა მაგარს ამბობს ეს კაცი არა, არა, ძალიან აი დააკვირდი რომ პირველ მაყურებელო აკვირდებით ადამიანი ამბობს რომ ნანუკა იძახის ეს კაცი ვერ მოვიშორე და ამ დროს ვიღაცა ზურიაზე კი არ ლაპარაკობთ. დონალდ ტრამპზე იძახის ეს კაცი ვერ მოვიშორე. მის თქოლები როგორ? დამგუგლავ, როგორ უწერია? დამგუგლავთ ჩემთან ერთად პირველი ტრამპს აგდებს. ნიუს მოიკითხავთ ტრამპს არა, ყველაზე მაგარი გითხრა, ტრამპი უწერია არ აიღოთი. წარმოიდგინე, არ აიღოთი, მე არ სჭემილია, ნუ. ხო, ძალიან მერიტება, მაგრამ მთელი წელი მაგიტომაც არ მოდიოდა. ტრამპის ეპოქა იდგა და სად ეცალა ჩვენთვის რა და ეხლა წავიდა ტრამპი და გამოუშთა დრო რომ მოვიდეს. არ მჯერა. ტრამპიც იძახდა election in Georgia and Nanuka please where is she? მაგარია. იცი რა მაინტერესებს, ჩვენ ეს ვიცით, მაგრამ მოდი მაყურებელს აინტერესებს ჩემ ალბათ კიდე ძალიან, როგორ გაიცანი ის და საერთოდ რანაირად მოხდა ეს ამბავი. ესე იგი, გავედი მის სამყაროზე. ჩემთვის ეს არის უკვე როგორი თემა არის, იცი? მის სამყაროზე მივიღე მონაწილეობა მის საქართველოს სტატუსით, რადგან აქ ჩატარდა მის საქართველო და გამიგზავრე იქ როგორც მის საქართველო ამ სტატუსით და ასე ხდება ზოგადად, მისი იყო ეს კონკურსი და ყველა კონკურსანტს ხელი ჩამოგვართვა, გაგვიცნო. ეს იყო და ეს, მაგრამ ყველაზე მაგარი ის არის, რაღაცა 80 გოგონა ვიყავით, ყველა გაგვიცნო, მაგრამ ამერიკაშიც კი ამას იმხელა რაღაცა მიცეს, იმიტომ რომ იმ პერიოდში მე მოდელობა გავაგრძელე და დავრჩი ნიუ-იორკში. შტატებში დარჩი შენ, ხო? კი, დავრჩი ერთი ნახევარი წელი მთლიანობაში ვიყავი იქ. იქ კი არა, აქაც გაგრძელდა ეს ამბავი და რო ჩამოვიდა, გიკითხა შენ, ანუ რო იქ ესე განვიჩი როგორ იყო, იცი რომ ესე იგი ალბათ ჯვარზე ასვლა, რა ქვია, ეკონომიკის მინისტრთან, პრეზიდენტთან შეხვედრა და რაც მთავარია, ნანუკასთან შეხვედრა. შემდეგ უკვე როდესაც ჩამოვიდა საქართველოში, ტრამპ ტაუერის მშენებლობა მიდიოდა ბათუმში, მართლაც იკითხა, რომ აი მის ჯორჯია, რაღაცა და ნუ დავხვდით მეც და მე მგონი სხვა ხალხიც რა, ესე დელეგაცია დახვდა და ეს იყო და ეს. ხო და მომასმინე შენ ეხლა ნუ ძალიან ნუ გაგიკვირდება რატომ გეკითხებით ტრამპზე ამდენს, იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად მოდელი და ტელეწამყვანი კი არა, დიპლომატიც არ ყავს. შეიძლება პრეზიდენტიც არ ყავს, ისეთი რომელსაც ორჯერ ყავს ტრამპი ნანახი შენახვედრია ორჯერ ტრამპს და არათუ ეს ერთი ამბავი გითხარი ეხლა შენ რომ ამერიკის მომავალი პრეზიდენტის თვითმფრინავი რომ მართე, ეს რა ამბავია გითხარ? აი ეს მართლა? ხო, ტრამპის თვითმფრინავი აი კაბინაში. აი მართე, სულ მე მართე, აი ძალიან რბილად დავსვი სხვათა შორის. დემოკრატი. არა, იცი როგორი შენ რესპუბლიკელი ხომ არ ხარ? როგორ არის? მოდი არ გვინდა. კარგი, არ ჩავუღმავდეთ. ნუ შევედით კაბინაში და მაინც ისეთი მომენტი არის ყველას რაღაც ყველასთვის ისეთი არის რაღაც ვერ მიწვდები ალბათ პილოტთან შესვლას. ნუ ისედაც ალბათ ხო, ბუნებრივია არ შეიძლება არ ყოფილვარ აქამდე ნამდვილად. ნუ შევედით, არა მარტო მე, სხვადასხვა ხალხი და მართლაც მართეთ, აი როგორ რაღაცა იცი, ყველას შეუძლია მართოს, იმიტომ რომ იქ უკვე ყველაფერი მაგრამ მე დამიგე მართოს მარტო არ არის. მინიმუმ ამ შემთხვევაში ბატონმა დონალდმა თავისი თავი და თვითმფრინავი განდოთ ეხლა შეიძლება იქ პილოტი მაღალ პილოტაჟზე არ იყავი პასუხისმგებელი, მაგრამ ერთი ორი ღილაკისთვის რომ გაგერკრა ხელი. ყველაფერმა კარგად კი, ყველაფერი. ნანუკა, რა სიტყვით ამერიკის გადაცემაში მომავალი ამ ადამიანის ხელში იყო, ეს იცოდეთ. აი, რა პატივია. და ვიდრე რამეზე გადავა. ლამაზი და მშვენიერი ხო არის? კი. აქსესუარებს, ნუ მოდი, როგორ შეიძლება ეს შესაბამისი ტონით არ ვთქვათ, რომ ის უმშვენიერესი, განუმეორებელი, ერთადერთი მთელს მსოფლიოში ზარაფხანას ერთადერთი და უმშვენიერესი და განუმეორებელი სახეა. რა პატივს ესე იგი და ასევე კოლექცია მისია, რასაც ხედავ, ულამაზეს აქსესუარებს, მისი კოლექცია. ეს ჩემი, ანუ მე კი მე ვხატავ ზოგადად დიზაინს და ზოგადად ვხატავ ბავშვობიდან, მაგრამ ეს რაღაცა შემალული მაქვს ხოლმე. რატო არ ვიცი? მეტიც გითხრა შენს ხატვაზე? გამოფენაც ქონდა შტატებში, ჩემო კარგო. ყოჩა, კარგად ხარ მოვზა. დიახ, დიახ. გამოფენაც ქონდა და როგორც დიზაინერმა პირველი შეხება მქონდა. სხვათა შორის ზარაფხანამ შეიძინა ჩემი ნამუშევარი ნახატის სახით და შემდეგ უკვე მოვიდა წინადადება, რომ აი ხომ არ ცდიდით, რომ კოლექციაც გაგეკეთებინოთ. მეც რატომაც არა ვთქვი. ავრჩიე წყლის თემა და დავხატე 23 ნაკეთობა, მერე დაამტკიცეს. სხვათა შორის ძალიან გრძელი გზა იყო, არავინ არ იფიქროს, რომ რაღაცა მივედი დავხატე და წითელი ხალიჩა დამიგეს, ესე ნამდვილად არ ყოფილა, იმიტომ რომ ჩემ მეუღლეს ბევრი იცნობს, ნუ ზოგი არ იცნობს შეიძლება, მაგრამ ყველაზე მომთხოვნი ჩემთან იყო და ყველა გზა ისე გავიარე, არ ვიცი, აი ჩემი სამკაულები სანამ გაკეთდა. ორჯერ უფრო რთულად. ბოლომდე გავიწურე და ეს არის მართლაც ერთ-ერთი ჩემი ნაკეთობა და ასევე ყველაზე ჩემ მე ამაყება რა გავაკეთე, ეს მე ამაყება ძალიან დიდი. ნანუკა, ჩვენთან გადაცემაში გვაქვს ჩვენ გასართობი წამახალისებელი არა, სახალისო თამაშები და რა და ძალიან ველოდები, ძალიან ველოდები. ხო და მაშინ გადავიდეთ ჩვენ ლიდერ პეტის ოთახში და ვითამაშოთ. წავედით. აუ, წავედით. წავედით. მაშ ასე მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ლიდერ ბეტის ოთახში. რათა ვითამაშოთ საინტერესო თამაშები. პირველ თამაშს შემოგთავაზებთ, ამ თამაშს ქვია მარტივად კინოობანა. უსიტყვოდ, უხმოდ უნდა ავხსნათ ერთმანეთს ჩვენს მეწყვილეებს ფილმის ან სათაური ან რა ფილმია. ნუ უნდა გამოიცნოს, უნდა გამოიცნოს. მაგაში მაგარი ვარ, მაგრამ ნახოთ. აბა ვნახოთ ეხა ვნახოთ. ჩვენ ვართ მე და ნიკო ვართ სუსტები, ხო. ტრადიციულად მე და ნიკო ვართ გუნდში, შენ და ილო ხართ გუნდში და ერთმანეთს შევეჯიბრებით. მოდი სტუმრებს პატივი ვცეთ და პირველი ჩვენ ავხსნათ ერთმანეთს. მოვუგოთ ჩიპ დეილს? კი, რა მე არ გიხსნათ შენ. აიწყე ამის ცენია. შენ როგორც დიდი არტისტი. როგორც დიდი უდიდეს. უდიდეს. აი ესე იგი თქვენ არ იცნობთ, მე ვიცნობ. მე უნდა გამოვიცნო. აჰა, გავიგე. ეხლა სხვა მათ უნდა გაიგოს, აბა თუ იზავ ეგრე. აბა. აუ რა მარტივია. არ ითვლება. აბე და თუ რაღაცით მიდის, ხო? ქალბატონი ნი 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 ჰე ჰე რიგი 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 მოდელი ლა ლა ჰე ჰე რა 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 მე მგონი ეს არავის არ გამოვიცანით, ხო?. ქოქვით მაინც დაგეწყო, ცოტა გაგერთულებინონ. რაღაც გაგაგექოქო. ილო, მიდი აბა, ვნახოთ შენ ვინ შეხო. რატო დაიმალო? არა, უბრალოდ დავდოთ უკან დავდოთ. უკან ჩვენ მაინც არ გვეთვლება ეს ამბავი. ცოტა გავართულოთ, თორე ესე არ. ჯერ არა, ჯერ არა. კაი. აუ, ეგრევე ეგ არის. ხო, ეს ყველაფერს ასე. საშინელი კაცი. ვიცი, ბრავო. ბრავო. ძალიან მაგარია, ხო ყველა ვიცის Godfather. Yes! Yes! მაფიოზობანა დაიქარე. ეხლა მე ვარ. აჰა, გადავედი ილოსთან. მოდი. იაპ. გენაცვალე. მაგრამ მაინტერესებს. აბა? რა იყო? ქართულია? აჰა. ჯარი მოყვება ხო? ძალიან ბევრი ფილმი კი ვიცი. ხოცა ყველა. გადა! რო ამოზდის. არ მაქვს ეგ ფილმი. არ ვიცი. მამაცი გული ხო? რა იყო მამაცი გული? აუ, რა ჟესტია, ეს ეგრევე გამოხსნა. ეხლა ნანუკა ხსნის. ნანუკა. აი, ალბათ ილომ არ დაინახოს, ილო გაიხედე იქით. გადმოდი ვანიკოსკენ. აქეთ მოდი შენ. მოდი აქ, აი აქ. აბა აი აქ დაიკავე შენი ადგილი. აუ, რა რთულია. არა უშავს, ამას მოვიფიქრებ. სიტყვა არ შემიძლია, ხო? არა. და ნახე. და მერე აა და აქაური, მაგრამ ცოტა რთულია, მაპატიე. არა უშავს. ორნი არიან თუ ერთი? ერთია? აა ხო, კი. არა, რა ახლოს ხარ და ჩამოთვალე ეგენი. ეს ვაგზალში არის. მიდი ცხენით. არე და გოგი. მიდი ცხენით. ხო, აი ზუსტად ეგ არის, ეგ არის. ხო? აი, ერთი სცენა ესეთი. კი ბატონო. ასე რომ ხო, ეგ ეს არის. ჩვენ გამოვიცანით, უბრალოდ შენს და ისიც არის რა, რაღაც ტන් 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 ესენიც არის. არის და მაცხვიტი არ არის. კიდე გააგრძელე ახლოს ხარ. მაცხვიტია, ხარება და გოგი არ არის, თუთაშხია არ არის. მიდი ახლოს. მიხვალ რომელიმეს, მე ჩამოთვალ. ბაშია ჩუკი. რატო არ რატო როგორ გამოიცანი? ყოჩა, ყოჩა. ბაშია ანუ შენ როგორ გააკეთებდი მაგას? არ ვიცი, ალბათ წვერი და თავს ხალის დემონსტრირება. რომელიც არ აქვს. ბაჩუკის ეხლა. ერთი ქულა გაქვს, მაინც მოიპოვე. არ ვიცი, მეც აი, მაინც მე აი სანამ მოვითელებ ხო. გიხსნი მე მგონი. ოპა. ნახე, გამოცნობის ის როგორი მაქვს პოზა. რა არის ეს ულვაშებიანის მეტი ფილმი ვერ ნახე ეს კაცი სულ. ჰოპ. ეს რა არის? ქოჩორია აქ? აა გეხვეწები რა. ეგ ეს ფარც მენა ვიძით არტისტა იშტო იანა ვიძი. მიმინო. მიმინო, მიმინო. ხუთი ხო? იანა ვიძით. კაი, ეხლა აქეთ მომზადი ნიკო და ილომ აი მე გავიხედე თორე ილო ისე იყო. ისე ნახე ჩემი რა. აჰა, всё. აჰა, მომეცი ეგ. კამერასაც ნუ ჩამოეფარე, გადმოდი აქ. ერთ წამი, ეხლა მაინცა. აუ ძალიან მეშინია. არა, უნდა ესეც ეს დადვილია. აჰა. მაგრამ ამავე დროს ძალიან რთული. აჰა. ასე არა. აუ თქვენ უკვე აი და მაინც ეგ მე დავინახე პროსტო. აა ისე რა ქვია და ნა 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 ნა. ვინ თამაშობს? ოღონდ წინ კიდე ნუ მომისმინე ხო, კი ვიცი, ნუ გეშინია. მაკულატურა. მე ტრავოლტა გამიხვეწი აი ხო, ტრავოლტა. ჯონი დავინახე. მაგრამ სახეზე ცოტა მაგრამ ვერც რეჟისორი. არა, სახეზე ცოტა დე ნიროს გავდი. ეს როგორ ეს აკეთებდა? მარლონ ბრანდოს სახით აკეთებდა აი დე ნიროს, დე ნიროს. დე ნიროს სახით ტარანტინო. პერსონაჟები აერია, პერსონაჟები. ნიკო ხო, რა მაგარია. ჩვენ დავრჩით. ვანიკო. მოვტრიალდე? არც კი გაბედო. რა არის? აა. მომენგრა კისერი. თან როგორ დგას ვანიკო რა. გამოვიხედო. ლექსი უნდა წაიკითხოს. რამხელა სათაური იყო ამის, აუ რა საგონებელში ჩავარ. ძალიან კარგია ეგ, ნუ გეშინია. ა? პატარა და დიდი. მოიცა. მე მინდა. დიდი გამეკეთებინა ჯობდა. ნელა ის არ გამოჩნდეს. კინგ-კონგი. პატარა მაიმუნს ვაკეთებდი თავიდან, ბავშვობიდან დავიწყე კინგ-კონგის. თავის შენობაზე და ეგ იქნებოდა. ოდავს დიდი მერე. კაი, ვიწყებთ. მთელი ფილმი უნდა მოგეყოლა და. არ ნახო მეც მაინტერესებს რა. აი რა ბედი არ გინდა? ვაი, ვაიმე რა. მოტრიალდე? აუ არ უყურებ. რანაირად უნდა ავხსნა? არ ვიცი. ამაყენებ. ოღონდ მანდაც გოგოს დაჭერაა. შეიძლება. გავაკეთო. ძალიან ძნელია. ახ, ილო. აა, მოიხიდო? ნახე? ხო მიხვდი? ანუ თუ არ მიხვდი არ. არა, ეგეც დაიმახსოვრე. ანუ ნახე, ილო, ნახე, ნუ გეშინია? ხო? ეს? არა. ქალი. არა. აჰა. არც კაცი არც ქალი. აჰა, ზუსტად უხსნეს. მოჩვენება არა. თქვა, მოჩვენება არ არისო? ეგრე ხო, ეგრეა. მოჩვენება არა, ეგ არის. აბა ცოტა შემეშინდა. აღარ ხო, ისე ვიღაცა თუ ვერ გამო. კი, ჯობია ხო ეს არის. რაღაც ცეკვას აკეთებდი, ხო, მაგრამ რა მეკ, ანუ მეთქი კაციც არ არის ქალიც და ჩვენიერი. ეს თამაში დასრულდა ფრედ, ჩვენ კიდევ ერთი თამაში გველოდება წინ. და ჩვენ კიდევ ერთი თამაში როგორც დაგჭირდით, ამ თამაშს ქვია ნანუკა უცხოელის ჰანგები, ხო ნიკო? ამ შემთხვევაში დანიშის. მოკლედ, დანიშის ყურსასმენებში გაჟღერდება ჩვენი ქართული სიმღერა. დანიში შეეცდება რამენაირად გადმოგვცეს ეს სიმღერა და ჩვენ უნდა გამოვიცნოთ დასწრებაზე. მაშ ასე დავიწყოთ მეგობრებო. გავუშვით დანიშის გავუშვით სიმღერა. ყურსასმენებში სიმღერა. თავიდან მეგონა ის ახაიდა, ახაიდუ დურხანი. დააჭირე ეგ არის. არა. დაბა და. მოდი მოვისმინოთ მოდი მოვისმინოთ, მოდი ვერ გამოვიცანით. არა მაქვს ვერსია. გავიმღეროთ თუ შეიძლება ხმამ. შეიძლება მოვისმინოთ და ეს ქულა დავთმოთ. კი, კი. არა, ეგრე იმღერა ზუსტად. მე არა და მღეროდა. ბრავო, წალსახად. ჩვენ გვაპატიე. შემთხვევაში ნამდვილ ლოტბარად ჩვენ გვაპატიე. დაი და ნა ნა და ნა. შემდეგი თუ შეიძლება. ნახოთ აბა. რაღაც კომპოზიცია. გამოძინძინაბედება ზაბიზა. ეგ არის რა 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 არის? და რა ლამაზად ჩამოთოვა ბარდნისცა. აუ ყოჩო გამოდი რა ლამაზად ნა ნა ნა. ხო. მართლა ეგ არის? აუ ბრავო! თოვლი მოშვა, თოვლი. ყოჩა. დანიშმა მე სმენა მაჩუქა. ოღონდ როგორც მღერის ისეთი სმენა მაჩუქა. ხო და მე მგონი დანიშმა მისი გამოცნობის უნარი მაჩუქა. მე მგონი ეგრე თუ გამოიცნობ ამას. აბა შემდეგი თუ შეიძლება შემდეგი. თენდება გავიგე, ხო. თენდება. დარბაზში ვიღაცამ გამოიცნო. კარნახს არა ვართ. ხო, არ იყო. რამე სიტყვა, სიტყვა. თენდება. ესა აა, ესა ესა მესა ესა მესა. მაგარი იქნება. ესა მესა ესა მესა. ხო? ეგ არის, ეგ არის. ეგ არის. რატი და მაკარი ხო? ნანუკა მოიტანა ერთი ქულა. ერთი ქულა. თუ შეიძლება ძალიან დაიძაბა ანუ ბრძოლა. რაღაც სახალხო თემატიკა აქვს. სახალხო თემატიკა მეცა. ხო, აი გავითვალისწინებთ, გამოცნობაში გავითვალისწინებთ. აბა გთხოვთ. ესე იგი არა სახელმწიფო გამოურიცხეთ, ხო, ესე გამოურიცხეთ. ეგრევე. მაგრამ რა ფანდი არ იყო. ლექსენიერი. ნოპა ჩენე ეი ნოპა ჩენე ა რაღაც აი როგორი არის იმერელი სნუპი იქიჩება რაღაც ე ნოპა ჩანე ე მოდი გავჩერდეთ მოდი გავჩერდეთ. მოდი გავჩერდეთ. მე გამოვიცანი. რა, თქვი რეპი და ეგ არის რა. მოდი ვნახოთ. მოდი ვნახოთ. მოდი ვნახოთ ვენახი მე მგონი. ეგ არის. ეგ არის ხო? ეგ არის. აი გამოიცანი. აი არაფრით არ არის. საერთოდ ვერ გამოვიდა. ალფაბერი და ხანი. ძალიან ძლიერი კონკურენტი ყავს შენ, ძალიან ძლიერი არ გვასახე. ბიჭო, აი მე მეგონა რომ რა მაგარი და მე მივარ. ხო, აა? კიდე კაი რომ ეგრე არ მოხდა. აუ არა მაგარი რთულია რა. რთული ამაშია. მაგრამ ჩვენ დანი ისე გვიყვარს რომ შეგვიძლია დილამდე ვუსმინოთ და გამოვიცი. კი მართლა. აქვთ ხო შემდეგი? ნამა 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 აუ თითქოს ვიცი. ეხლა მის სამღერზე მივა. თითქოს ვერ დაასწავლე აი ვერ გადავრვაინთო. ერთი იქნება მხოლოდ. ანაბანა. მამამ შეშა. ანაბანა? მე მგონი აუცილებლად ეგ უნდა იყოს. რა გამღერე წავაგე! მე წაგება მყავს. წავაგე! შემდეგი გვაქვს კიდე. დავმარცხდით რა გამღერებ? მერე რა ჯანდაბა. აბა შემდეგი. შოჩა თბილისს მიეკნები. აა თბილისია რა. არ არის თბილისი კი არ არის ის არის ბამოცუნობეში. მე თეთრი წინა მეშვები ეგ თქვა ხო რო. აჰა ეს არ არის. ეი რა კაცი მყოლია გვერდი კაცო ეს ვინ არის? ოჩა ნიკო! მაგრამ მაინც წავაგე საუბრად. როცა გოგო პრესტიჟის ქულა ხომ მოვიპოვეთ? დანიშ ბრავო! დანიშ, მადლობა. აპლოდისმენტებით გავაცილეთ დანიში. მადლობა ჩვენს მეგობარს. დროებით მან. დროებით. მადლობა. Thank you. Thank you. მადლობა დანიშ. მოვემზადებით კიდევ ერთი თამაშისთვის მეგობრებო. ამ თამაშს კი მეგობრებო ქვია უშიშარი მიმტანი. ხო. აი ესეთი სათაური აქვს და რას ნიშნავს ეხლა? ვეჯიბრებით, გუნდებად ვართ დაყოფილი როგორც წეღან და თვალსაჩინოებისთვის პირველ ტურს ვითამაშებთ მე და ილო. გვიჭირავს ეს ქართულად სინი, ხო? როგორც ოდნავს. ესე გვიჭირავს და ამ აკვარიუმში მოთავსებული არის პეტარდები. აჰა. ზოგი ფეთქებადია, ზოგი არა. აა ზოგი ცრუ პეტარდაა და ზოგი ნამდვილი. ცრუ პეტარდა და ნამდვილი პეტარდა. ჩვენი მეწყვილე მოგვიკიდებს, სინზე გვექნება და თუ აფეთქდება არ უნდა დაგვემტვრეს, მარტივი ის არის. არ უნდა დაგვიცვიდეს. ესე იგი, რომ არ დავამტვრიოთ. ხო. არ დაგებს. მოდი, როგორც ვთქვით, თვალსაჩინოებისთვის. აბა, დაიწყება. მე და ილო ვიქნებით. აბა, აი ჯერ ავარჩიოთ პეტარდა. კაი, მოდი. ასე, ერთი. მე არჩეული მაქვს. ესე იდოს, მოდი სიგრძეზე ვანიკო. როგორც გაგეხარდება. ხო, ასე კარგად რო ჩანდეს ჩვენს რომ უყურებდეთ რამდენ ხანში გექნება. ეს მოღრეცილი რომელიც არის, რამე ის არის? შეგიძლია გამოცვალო. უკვე დავიძაბე, კაცო. გამოცვალო, აი რომელი გინდა. რაღაცა აბა ილო, მოემზადე. მე მოდით, მე მოგიკიდებთ ცეცხლს. აბა მოვემზადეთ. აუ. ვერ ვიტან. აუ, ახალი წელი მაგიტო არ მიყვარს. აა! ნუ მე დამიცვიდა ბიჭო. აუ, რა მოტეხარია ჩემი ბიჭო. ახლა კი მეგობრებო, ეჯიბრებიან ერთმანეთს ნიკა გრიგოლია და ნანუკა გოგიჩაიშვილი. აპლოდისმენტებით გავახსნეთ. აბა, დავუთმობ ნანუკას. მოდი ნანუკას. არა, მე კიდე მინდოდა შენ თუ შემომეხედა, როგორ არჩევდი რომ ჯერ აი მე როგორ ვარჩევ უკვე. მე რო ეგრე ავარჩიე, მაგიტომაც ამიფეთქდა ეგ. აი რა ავარჩიე, კაცმა არ იცის. დადეთ, კარგი, დადეთ. დამელოდე. რომ უნრევი ლატარიას მე უკვე დამივარდა. მოიცა მე დაგიდებ ამას, შენ დაიჭირე პოდნოსი. ვაიმე როგორ არ მინდა. ნიცა დაგეხმარები. აბა ჯერ გული მაქვს ცოტა ცუდად. ვახ. უკვე გეხვეწები, შენი თუ აფეთქდება, ისე აფეთქდეს, რომ ხმა არ იყოს ძალიან დიდი. აბა მოემზადეთ მეგობრებო. მთავარია ვენა არ გადამეჭრას. ვაი, მოგეშინიათ? ხუმრობ. ო. ვაიმე ღმერთო. მალე მალე. ვაიმე, ჩემი ძალიან გაგიჟდა, დახტის ვანიკო. ვაიმე ღმერთო. გადი ბიჭო! აი როგორ ხარ? ნორმალ. არა, მე მგონი არ ხარ. ხო, რაღაც ყველა აფეთქდება რა არის. თქვენი ხელით ირჩევთ. მე რა გავაკეთო? ყურში მართლა აღარ იყვაჭა. აუ უის რა. მაგრამ თან რაღაც მოსაწონი. ყოჩაღ შენს გამძლეობას. მოემზადეთ, მოემზადეთ, დაიჭირეთ. ჩვენთან რა ხდება? აბა, ნანუკა. აა, მომეცი თუ გინდა თქვენ ვის გულშემატკივრობთ? აა, მოდი შენ წაუკიდე. მოდი ნახე, რომ დავიწყოთ. 1 2 3, წავიდა. გაიწიე. მოვხიეთ, მოვხიეთ ნანუკა. მოვხიეთ. მანებე. ეხა შენთან აფეთქდა. აუ, ძალიან იმან მაინც და ძალიან ცუდად. აბა, ნანუკა და ნიკო, შეარჩიეთ პეტარდები თუ შეიძლება. გითამო. ნელა, ნელა. ორი ცალი ერთად შეიძლება? კი. აუ, როგორ არ მინდა, არ ვარ მზად. აი, ჩელოს რო გაუკეთე. არე მა ჯაჰე პატიპა. 1 2 3. შენ მეცადე, ვაიმე ღმერთო, გთხოვ. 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 ე ბიჭო, ჩაქრი. ვაიმე მადლობა. ვაიმე შენ დარჩი? დილად არის. აქედან გუნდი მოკლედ ნებისმიერ შემთხვევაში ყრის ფარხმალს. მეგობრებო, შეგვიძლია დამცავი ფარები მოვიხსნათ, რადგან ძალიან სახალისო გამოგვივიდა. ძალიან. სახალისო და ექსტრემალური. ყველაფერი სახეზეა, ძალიან. რადგან გამარჯვებულები უკვე დაწინაურდნენ, ნიკო. მართალია ჩვენ მოვიგეთ, მაგრამ გაიმარჯვა ნანუკამ. და ლიდერ ბეთისგან ეს უკონტაქტო ბარათი ლიდერ კარდი შენ, რომელზეც 500 ლარი არის დარიცხული და რა ვიცი ასე. მადლობა რომ მოხვედრ.